საერთაშორისო გამჭვირვალობამ 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტის ანალიზი წარმოადგინა, რომელშიც კრიზისული წლის განახლებულ მთავარ ფინანსურ დოკუმენტს მიმოიხილავენ. პარლამენტში განხილვის რეჟიმში მყოფი ბიუჯეტის ძირითადი პარამეტრები ასე გამოიყურება. ეკონომიკა 4%-ით შემცირდება, შემოსულობები თითქმის 4 მილიარდით 3 მილიარდ 900 მილიონით იზრდება და ჯამში 18 მილიარდ 400 მილიონი იქნება. მოქმედი ბიუჯეტიდან დაიზოგა 557 მილიონი ლარი, იზრდება ჯანდაცვის სოფლის მეურნეობის და ეკონომიკის სამინისტროს ბიუჯეტები, იზრდება ადმინისტრაციული ხარჯები 3 მილიარდ ლარამდე, ბიუჯეტის დეფიციტი 4.3 მილიარდ ლარი იქნება, ანუ GDP-სთან 8.4%-ული თანაფარდობაა. ყველა ამ პარამეტრთან ერთად საქართველოს წელს რეკორდული რაოდენობის ვალის აღების ფაქტი უფიქსირდება. ეს არის მონაცემები, რაც ამ ბიუჯეტში ასახული. სად რა რისკებს ხედავენ და რა რეკომენდაციებს გასცემს ორგანიზაცია? ბესო ნამჩავაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ეკონომისტი და ამავე დოკუმენტის ავტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბესო, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბიუჯეტი დიდია ტრადიციულად, ძალიან დიდი დოკუმენტი არის და მოდი მივყვეთ ნაწილ-ნაწილ. ძირითადი პარამეტრები დავასახელე და თქვენს მიმოხილვაში ამ ყველა პარამეტრთან დაკავშირებით პატარა კომენტარია დართული და შემდეგ რეკომენდაციებიც არის. ვიდრე მაკროეკონომიკურ თქვათ სიტუაციას მიმოხილავთ, მოდი ამ პარამეტრებთან დაკავშირებით ის, რაც საქართველოს მთავრობამ თქვა, რომ წელს გვექნება. ეს არის ვალით გაზრდილი რეალურად რესურსი. ბევრმა აღნიშნა, რომ ვალი არის ცუდი, მაგრამ ამ შემთხვევაში მოდი ამით დავიწყოთ, რამდენად იყო გამოსავალი სხვა გზა, რომ არ გაზრდილი იყო თქვათ ვალის თანაფარდობა 55%-ამდე, ამის როცა 60%-იანი ჭერი გვაქვს კანონმდებლობით შეზღუდვის. ხო, ანუ ბიუჯეტის ესეთი რადიკალური ცვლილება ბუნებრივია, პანდემიამ გამოიწვია. ორი ძირითადი გავლენა ჰქონდა, ერთი არის შემოსავლების შეამცირა, თავდაპირველად რაც იყო დაგეგმილი ბიუჯეტის შეამცირა, მათ შორის საგადასახადო შემოსავალი 1.5 მილიარდი ლარი შემცირდა და ამავე დროს ხარჯები გაზარდა დაახლოებით 2 მილიარდ ლარამდე. ახალი ხარჯები გახდა საჭირო ამ სოციალური დახმარებებისთვის და ჯანდაცვის ხარჯებისთვის და ესე შემდეგ, ხო? ანუ ეს ძალიან ბუნებრივი მოცემულება გახდა სამწუხარო და ბუნებრივია ამას დაჭირდებოდა ვალის ზრდა. მაგრამ როცა სიხმისეულად ჩავიხედეთ და რაღაც რაზე იხარჯება ეს თანხა და რაღაცა, შესაძლოა იყოს ცოტათი ნაკლები ვალი აგვეყო. განსაკუთრებით ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ შიდა ვალზე. შეიძლებოდა სადღაც ალბათ მილიარდ ლარამდე. ერთი ეს არის მთავრობამ გააკეთა მოქმედ ბიუჯეტში დაახლოებით 550 მილიონი ლარის დანაზოგი, მაგრამ ეს დანაზოგი რეალურად გააკეთა იმ პროექტებიდან, რომლებიც ბუნებრივად შეჩერდა. ეს იყო ინფრასტრუქტურის პროექტები, კულტურის, სპორტის პროექტები, რომელიც იმ ეგეც წოდებში აპრილ-მაისში მარტიდან როცა ეკონომიკა ფაქტობრივად გაჩერებული იყო, მაინც ვერ ხორციელდებოდა ან წლის ბოლომდე რაღაცები ვერ გავიღარ განხორციელდება. ყველაზე მსხვილი თანხები ამაში დაიზოგა და თვითონ რაც ესე ვთქვათ გაანგებ მცდელობი დაზოგილი თანხები იყო, ძალიან მინიმალურია, რაღაცა 20-30 მილიონამდე. აქედან გამომდინარე იყო წინა ბიუჯეტში უფრო დიდი პოტენციალი თანხების დაზოგვის, ამიტომ ჩვენ ვითხოვთ ახალ ბიუჯეტის პროექტში ჩაშლილად იყო წარმოდგენილი, თქვათ, რამდენის დახარჯვას აპირებენ მიმდინარე წელს, ჯამში მივლინებებზე, სტუმრების გამასპინძლებაზე, შტატგარეშეების დაქირავებაზე, ავეჯის, ტექნიკის და სხვა ინვენტარის საწვავის და ასე შემდეგ შეწყვეტაზე, იმიტომ რომ ეს არის ადმინისტრაციული ხარჯები, რომელიც აუცილებლად უნდა შემცირებულიყო. ეს დოკუმენტი არ ახლავს იმ პროექტს, რომელიც პარლამენტში წარდგენ, რომელიც დეტალურად სიპების თუ სხვა მიმართულებით ხარჯები როგორ იქნება ჩაშლილი, გვეცოდინებოდა და ჯერჯერობით არ ვიცი ზუსტად. ესე ჩაშლილად არ ახლავს. და ამიტომ რთულია თქვა, მაგრამ ბუნებრივია, რომ 3 მილიარდ ლარია ადმინისტრაციული ხარჯი, იქ იყო პოტენციალი შემცირების, ხო? მათ შორის ამბობენ, რომ აი პრემიებს აღარ დავარიგებთ, ეს პრემიები გასულ წელს იყო სულ რაღაცა 9 თვის მონაცემები აქვს 6 მილიონი ლარი, იმიტომ რომ ეხა პრემიების ნაცვლად არის დანამატები, რომლებიც საშენ იყო 160 მილიონი, ამიტომ უნდა მოეკლოთ დანამატებისთვის, თუნდაც რომ რეალური ეკონომია გაეკეთებინათ. ერთი ეს არის, მეორე სადაც ვფიქრობ არ ვეთანხმებით, ეს არის 600 მილიონი ლარის აღება ახალი ვალის და ამ ვალს იღებენ, იმიტომ რომ ბანკებში დადონ ისევ დეპოზიტებზე და ამას აქვს ცოტა მაკროეკონომიკური მიზანი, რომ ბანკებს გრძელი ფული, ეგრეთ წოდებული გრძელი ლიკვიდობა მიაწოდოს და ზოგადად ბანკებისთვის ლიკვიდობის მიწოდება მოკლევადიან ცელვადიან ცალსახად არის ეროვნული ბანკის საქმე, კარგად აკეთებს ამას, შეეძლო თუ საჭირო იყო უფრო მეტი ლიკვიდობა მიეცა ბანკებისთვის და ამისთვის სახელმწიფო ბიუჯეტი, ანუ საქართველოს მოსახლეობა ბანკების სუბსიდირებისთვის არ უნდა იღებდეს 600 მილიონის დამატებით ვალს, როგორც თქვენ აღნიშნეთ შესავალში. ეხლა რომ იყოს ისეთი სიტუაცია, რომ სახელმწიფო ვალი მთავრობა
მოსახლეობის ვალი დაბალი იყოს და რაღაცა კიდე ხო შეიძლება ამაზე გეფიქრა, მაგრამ არ როდესაც კრიტიკულ ზღვარს მიუახლოვდეს და 55%-ამდე ადის მთლიანი შიდა პროდუქტი და შეიძლება 60%-ს იგადაშორდეს და 60-ია მაქსიმალური ზღვარი, ხო? ხო, რატო ვაკეთებთ ამას? არაუცილებლობებისთვის რატო ვიღებთ 600 მილიონი საკმაოდ მსხვილი თანხა არის, ხო? და ეს ამ დროს შეიძლება უფრო დაბალი არის კურსია ბიუჯეტი დათვლი 2.98-ია, დღეს მეტია, ეს ავტომატურად ის ჩვენ ვალს როგორც ნომინალ შესაძლებელი შედა პროდუქტის მიმართ 4%-იანი ეკონომიკა 4%-ით კლება გვიწერია ეკონომიკურისთვის, როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციები უფრო მეტ კლებას მოელიან და შეიძლება რომეთი კლება იყოს ესეც გაზდის ვალის მაჩვენებელს, ხო? აი რაღაც აი ამ ზღვარზე არის, ძალიან საშიშ ზღვარზე არის ეს დაგეგმილი. ბესო, იმ მონაცემებით და იმ რიცხვებით, იმ პროგრამების გათვალისწინებით, რაც მათ შორის მთავრობამ სხვადასხვა ბიზნესების თუ სექტორების დასახმარებლად და მათ შორის მოსახლეობისათვის თქვა სოციალური დახმარების გასაცემად წარმოგვიდგინა, ფიქრობთ თუ არა, რომ გადასახადები იქნება იმ ნიშნულზე, რაც ბიუჯეტში არის ჩადებული, რასაც მთავრობა ვარაუდობს, რომ წელს მიიღებს, მით უმეტეს, რომ ძალიან ბევრ სექტორს გადაუვადა ან საერთოდ ჩაუხსნა გადასახადები და ეს ერთ შემთხვევაში საჭიროება დაუდგა, თქვა, იგივე ტურისტული სექტორისათვის სასიცოცხლო მნიშვნელობის შეიძლება და ყოფილიყო ეს შეღავათება, მაგრამ მეორე შემთხვევაში ბიუჯეტს აკლდება ის თანხები. რამდენად შეიძლება, რომ დღეს დაფიქსირებული, თქვა, შემოსულობები, რასაც ვარაუდობენ, რომ იქნება ბიუჯეტში, მივიღოთ. იმის გათვალისწინებით, მათ შორის იგივე ბენზინის ფასის ცვლილება მოხდა და აქციზიც სავარაუდოდ ეს აისახა აქციზიდან შემოსავალს. ხო, მილიარდ ნახევარს გულისხმობ მე საგადასახადო შემოსავლების დაკლებას, ეს სწორედ შეღავათებამ და ეკონომიკის შეცვლებამ გამოიწვია. თუმცა თუ შევხედავთ ხა რაც არის მე-6 თვე მიმდინარეობს წლის შემოსვლას გადასახადების წესების, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მოსალოდნელი, რომ კიდე უფრო მეტი კლება იყოს, მაგრამ აქ არის ერთი დაშვება, რომ თუ საგადასახადო შეღავათები თქვა 3, 5, 6-თვის და რაღაც რაც გათვალისწინებელი, ეს შემოდგომიდან გავა და მე შევა თუ არ გამოსწორდა კიდე უფრო სიტუაცია, გაგზლება გახდეს საჭირო იმ შეღავათებს, რაც თქვა სექტემბრის ჩათვლით მოქმედებს. ხო, ამ შემთხვევაში თუ იგივე რაც საშემოსავლო გადასახადის შეღავათი ხა გაკეთებული და სხვა რამოდენიმე ინდუსტრიისთვის ამის გაგზლება მოხდა, კიდე უფრო დააქტიბა და ეს არ არის გამორიცხული. და მათ შორის გაკეთება შესაძლებელი იქნება, მაგრამ ნახოთ, ეს კიდევ თუ ეს მოხდა, უბრალოდ კიდევ უფრო გაზდის ბიუჯეტის დეფიციტს და ვალს და იმ რისკებზე, რასაც საუბრობდი, კიდევ უფრო იზრდება ეს რისკები. თორე ფული ამ წუთას, ესე რომ ვთქვა, მთავრობას არ უჭირს, იმიტომ რომ მოვიზიდეთ საგარეო წყაროებიდან იმაზე მეტი თანხა, ვიდრე თქვა გჭირდებოდა ამ რამოდენიმე წელს. ეროვნულ ბანკში მოვიზიდეთ. ჯერ რაც გაცხადებული არის, ყველაზე ხელმოწერი და დადასტურებული არვით, ანუ როცა საუბრობთ რაღაც 3 მილიარდზე, ყველა თვა გარანტირებული თანხა მაინც არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ახლდება თანდათან ინფორმაცია და ის შეთანხმება, რომელიც მთავრობამ დაანონსა, უკვე გაფორმებული არის ნაწილი, მაგრამ არასრულად. აი, რამდენად ელოდებით, რომ სრულად ათვისება მოხდება ამისი და რამდენად შეიძლება იყოს მათ შორის ესეთი მოცულობის ვალის აღება, გადაზღვევა სწორედ შემოდგომისათვის, როდესაც არავინ არ იცის რა იქნება და შესაძლოა კიდევ დაგჭირდეს თანხები. ხო, არ 3 მილიარდ დოლარს არ ცვლოდებით, იმიტომ რომ სახელმწიფო ბიუჯეტის საკმე მილიარდ ნახევარი დოლარი იყო, ანუ 4 ნახევარი მილიარდი ლარი დაახლოებით. ნუ ხო, ბიუჯეტში ეს უკვე ჩაწერილი ეს რიცხვები და ნუ ალბათ ძალიან მაღალი ალბათობაა იმის მოლოდინი, რომ ეს ნახევარი შემოვა და მათ შორის უკვე მილიარდ ნახევარი ამ წუთას არის სახელმწიფო ბიუჯეტის ნაშთზე. ხო, და თქვა უკვე დარიცხული წლის დასაწყისიდან არის გაზდილი მილიარდ ნახევარი არის და ეს თანხა არის. ხო, თუ ის სცენარი წავიდა, რომ ხო გათვალისწინებულია 2.5 მილიარდი ლარი დაახლოებით დაიზოგება და მეორე ტალღა თუ იქნება ან მომავალი წლისთვის გამოიყერებინ ამ თანხას, მაგრამ თუ წელსვე დაგჭირდეს ძალიან ცუდი იქნება, იმიტომ რომ ამ თანხის გამოყენება ავტომატურად ნიშნავს, რომ ბიუჯეტის დეფიციტი გაიზარდა, რაც თუ თქვით, რომ 8.5%-ია დაახლოებით ეკონომიკის მიმართ, ასევე ვალი რაც 55%-ამდე მოვა, ეს მაჩვენებელი ნიშნავს, რომ ავტომატურად იზრდება, იმიტომ რომ ბიუჯეტს არ ეყო თანხა, ან ხარჯები კიდევ უფრო გაგვეზარდა და ეს 2.5 მილიარდი ლარი და რაღაც ნაწილი კიდე დავამატეთ. ამ თანხას ვიღებთ, ავტომატურად ნიშნავს, რომ
ბიუჯეტის დეფიციტი, ესე იგი გაზრდილა და ეს მე სხვა პრობლემებს იწვევს მომავალში სამწუხაროდ. მეორე მხრივ საერთაშორისო საავტო ფონდი, როგორც მთავრობა ამბობს, შეთანხმებული არის ყველა ეს პარამეტრები და ჩვენთან საუბარშიც მერსედეს ვერავარტინი ამბობს, რომ საქართველოს ვალთან დაკავშირებით პრობლემები არ ექნება და მათი მხრიდან მწვანე შუქია მოკლედ ანთებული იმ გეგმაზე, რომელიც ვთქვათ იგივე ვალის აღებას უკავშირდება და რომთან მიმართებთ და საქართველოს ვალდებულებებს იღებს. წელს ისედაც ბევრი ქონდა ვალი გადასახდელი ამ მხრივ. არ არის სიახლე, ფინანსთან მინისტრმა თქვა, რომ არ აპირებენ, რომ გადაავადონ ან რესტრუქტურიზაცია გააკეთონ საერთაშორისო ვალეს, რაც საქართველოს აქვს. აი ამ ტაქტიკას რამდენად ვთქვათ იწონებთ ან უწუნებთ მთავრობას, როცა კრიზისულ წელზე არის საუბარი? ხო, ეს იყო სხვა არჩევანი, არ იყო საერთაშორისო ორგანიზაციები თუ დაგვთ ორ ცუთ შორის უფრო ნაკლებად უარ ეს უნდა აგვერჩია, თორე სხვა შემთხვევაში არანაირად არ მოგცემდნენ იმის უფლებას, რომ ამხელა ყოფილიყო ბიუჯეტი და ამდენი ვალი აგვეხოთ, მაშინ ესე ჩანდა გათვლებით, რომ ამდენი თანხა იყო საჭირო და ამ თანხის მოზიდვა მოხდა და ამიტომ დაგვრჩეს ერთჯერადად. მაგრამ ახლა უფრო გრძელვადიან პერიოდზე რო ვისაუბრო, ჩვენ ასე ვალდებულება გვაქვს, რომ 2023 წლიდან უკვე ბიუჯეტი დააბრუნდეს 3%-ია დეფიციტზე. 2023 წელს რო ვისაუბრო ძალიან ადრეა, მაგრამ რო შევხედოთ ზოგადად ნაერთი ბიუჯეტის 4-წლიანი გეგმა, ის ჩანს უკვე, რომ აი თუ ყველაფერი წავიდა, უნდა დააბრუნდეს 3%-იან დეფიციტს, ანუ ეგ ვალდებულებაა, სამ წელიწადში უნდა დააბრუნდეს შენ თავიდან პარამეტრებს, ამას ჩვენი ეკონომიკური თავისუფლების შესახებ ფაქტის გვავალდებულებს, თქვათ. თქვენს რეკომენდაციებში არის კიდევ რამდენიმე მიმართება გარდა იმის, რომ პარალელურ რეჟიმში ეხა ჩანართებს აკეთებდი. რა იქნებოდა და როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო უკეთესად ამ თანხების გადანაწილება იმ ანალიზით, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მოუწოდა? ხო, ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია შეიძლება ტექნიკურ ხარეს ეხება, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ალტერნატიული სცენარები იყოს წარმოადგენილი. თოთის კეთდებოდა წინა წლებში, სამი სცენარი უნდა გააკეთეს: საბაზისო, ოპტიმისტური, პესიმისტური. ეხლა შეიძლება ამას დავთქვა საბაზისო, ანუ პესიმისტური სცენარი უნდა იყოს, რაც საუბრობთ, თუ გაუარესდება სიტუაცია, მერე რა ხდება, ამის ალტერნატიული სცენარი უკვე უნდა ახდეს ბიუჯეტს. შემდეგი არის, რომ ჩვენ ვთვლით, რომ ანუ უფრო მეტი ეკონომიის გაკეთება შესაძლებელი ხარჯებში, ეს ეხება ადმინისტრაციულ ხარჯებს, ეს ეხება ბანკებში გრძელვადიანი დეპოზიტების დადებას, რომელიც შეიძლება სადღაც ბილიარდამდე ეკონომია გამოიწვიოს. ეს ავტომატურად გამოიწვევს უფრო ნაკლები ვალის აღების საჭიროებას. გასაგებია, შეიძლება ჩვენ არ ვთქვათ, თუ არის იმოზიდული საგარეო რესურსი და რომ ეს ნაცე ვაგროვებთ, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ თქვათ ვალია უცხოური ვალუტის წყაროა, თუ ლარის კურსი ხარება და ასე შემდეგ და ძალიან შეღავათია გრძელვადიანს ეცხებია, მაგრამ ავტომატურად უნდა შევამციროთ საშინაო ვალის აღება იმ თანხით, რასაც თქვათ ეკონომიას გავაკეთებდით და ეს საბოლოო ჯამში ჩვენს макроэкономикас უფრო სტაბილურს დატოვებდა, ხო? და ეს არის უფრო ესე თქვა ძირითადი რეკომენდაციები, რაც ხო, მათ შორის არის რაღაც პროგრამები უფრო სიღრმეში, თუ ცნობავთ, ფიქრობთ, რომ არ იყოს ამდენად დაუცლო, ამდენ თანხან დახარჯულიყო, მათ შორის ყველაზე მეტ ყურადღებას ეთხოვს 400 მილიონი ლარია გამოყოფილი იპოთეკურ სესხებზე და ასე თქვა ამ სექტორის დახმარებაზე, რომელსაც შეიძლება რაღაც საგადასახადო შეღავათები გაგვეწია სხვა სახით დამხმარებოდით, ყველა სექტორი დაზიანდა ამ პანდემიის გამო, მაგრამ ეს ეგეთი დახმარების პაკეტები რამდენად იყო უშუალოდ თანხის გაცემით თქვენი გადმოსახედიდან სწორად დაგეგმილი, მაშინ როდესაც შეიძლება იგივე ახსნათ კიდეც გადასახადების ნაწილში შეღავათები გაიგეთებინა თორმეს, ანუ ერთის მხრივ არ მიიღო თავად მათგან არამოეღო თანხები და მეორის მხრივ სამაგიეროდ თვითონ არ მიეცა ფული იმისთვის, რომ რაღაცა პრობლემები დაეძლიათ. საჭირო იყო თუ არა და შეიძლება თუ არა ეს თქვა დახმარება დღეს 2020 წელს სხვადასხვა თქვა სექტორებს, ეს კიდევ ცალკე განხილვის თემა, მაგრამ აი ამ გათამაშებით რეალურად რამდენად მოხდებოდა ბალანსი, ანუ რამდენად მაღალი არის გადასახადები თქვა ამ სექტორის მხრიდან, რომ შეიძლება და 400 მილიონის ფაქტობრივად საპირწონე შექმნილიყო? ხო, 400 მილიონი თუ შეღავათ, ალბათ ვერ გაუწევდნენ, ძალიან რადიკალურ შემცირებას, მაგრამ მათ შორის ახლა საშემოსავლო გადასახადზე დაწესებული შეღავათების სიტყვაზე მათაც ეხებათ. პარშება დამატებითი ღირებულების ან სხვა გადასახადების ნაწილში კიდევ უფრო ყოფილიყო შეღავათები, ან იგივე საშემოსავლოში მეტი გადასახადი უნდა ყოფილიყო. უბრალოდ აი როცა ბიზნესზე მიდიოდა სუბსიდირება სხვადასხვა სექტორში, ნუ გასაგებია ახლა სასტუმროები და რაღაც ტურისტული სექტორი არის და კითხვებს რატო იმას, მაგრამ არანაირი ანალიზი კვლევა არ ახლდა, რომ აი აქ ამხელა კვლევა მოსალოდნელი ამდენი
ადამიანს ამსახურს დაკარგავს ამ დღეში ეს სექტორი, ხო? უბრალოდ რაღაც შიდა საუბრების მერე ვიღებდით რიცხვებს. რა 400 მილიონი ამას, 200 ამას, 300. ამას და ასე შემდეგ. ეხლა ბიზნესი, აი, რაც არ უნდა კარგად გქონდეს საქმე და ზარალში კი არა მოგებაზე მედიოდეს. თუ ეხლა თავრობა რაღაც თანამშრომლობა შეთავაზებს და რაღაც მომგებიან პროექტებს შეთავაზებს და ფულს მისცემს, არასდროს არ იტყვიან უარს. აი, იტყვიან ხო, აი, გჭირდებოდა და ასე შემდეგ, ხო? ანუ ამით ფაქტობრივად იგივე სამშრომლო სექტორს დაწვის, რომ არ მომხდარიყო ფასების უფრო მეტად შემცირება, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო. ბატონო? რამდენი ხნით დაასწრეს? რამდენი ხნით შეიძლება გქონდეს ეფექტი? ამას აქვს წლის ბოლომდეა, როგორც 1 იანვრამდეა. არა, მაგას არ გულისხმობ შემთხვევაში, რამდენი ხანი შეიძლება რომ ამ სექტორმა ამ დახმარებით შეინარჩუნოს ის ფასები, რომელიც თქვა პანდემიამდე რეალობაში ჰქონდა და არ მოუწიოს დაკლება. ანუ რამდენად რეალური იქნება ეს თანამონაწილეობა იმისი, რომ წახალისდეს ამ შემთხვევაში ბაზარზე მოთხოვნა. ხო, აქ ეს ერთი ამ რამე არის, რომ ბაზარზე მოთხოვნას მარტო ეს სახელმწიფოს ჩარევა არ აყალიბებს. ბევრი სხვადასხვა მომენტია კიდე და ყველა ერთად როგორ შეიცვლება, ამაზე არც ახლა დამოკიდებულ თქვა იგივე რასაც ვამბობთ, რომ ეკონომიკური და უფრო შემცირდება ეკონომიკა, ის ნიშნავს თქვა უფრო გვიან და გვიან შემოვლენ საქართველოში უცხოელი და ტურისტები და ასე შემდეგ და ზოგადად ის ტემპები რაც იყო 2020-ში უფრო გვიან დადგება. ბუნებრივია ეს თანხა არა მარტო სამშენებლო სექტორისთვის, რაც დახმარება და სხვა სექტორებისთვის არ იქნება საკმარისი და მე ამიტომ მე არ გამომურცხავ რაღაცა 2021 წლიდანაც გააგრძელონ. მე ცალკე ამბავი იქნება, როცა 2021 წლის ბიუჯეტსაც გავიგებთ, მაგრამ გარკვეული შეღავათი ეხლა იყო და მე მაინც მოველი იგივე ალბათ უძრავ ქონებაზე დოლარში გამოსახული ფასი მაინც შემცირდება ცოტა. 2021-ზე და არა მხოლოდ 21-ზე პრინციპში ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ ეს არის ესეთი ბიუჯეტი, რომელიც კრიზისულ წლებში შეიძლება რომ მუდმივად გამოიყენოს. ესეთი სტრუქტურით არის ინგლისურმა სავარაუდოდ. რამდენად არის ეს შეფასება თქვენთვის გასაზიარებელი და 2021-ისთვის ელოდებით თუ არა რომ ისევ ხარჯვითი ნაწილი იქნება ისეთ მასშტაბზე შენარჩუნებული, ანუ შედარებით თქვა წილობრივად. ეს ალბათ რაღაც მოსახლეობის დამაიმედებელი განცხადებაა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ამ ბიუჯეტით ისეთ პარამეტრებს უახლოვდებით, ვალის დეფიციტს და ასე შემდეგ, ამის მეტი გაუარესება ფაქტობრივად აღარ შეგვეძლება. ამიტომაც არის და შეიძლება ესე ღიად არისო საუბარი, მაგრამ უკვე მოდის ესეთი მესიჯები, რომ თუ ეხა რაღაცა ძალიან არ გავცელდა ვირუსი, მეორედ აღარ ჩავიკეტებით ისე 10-20 შემთხვევა თუ იქნება დღეში, უნდა თანავიცხოვროთ და ეკონომიკას აღარ დავკეტავთ, ხო? ისევ ამბობთ, რომ იტალია რაღაცა სომხეთივით და რაღაც არ გავცელდა, ხო? ამიტომ არის, რომ ჩვენ შემთხვევაში ძალიან ბევრი ქვეყნისთვის კი, ბევრი ქვეყანა ამ დღეში აღარ შეგვიძლია ეკონომიკურად 2-3 თვიანი ეგრეთ წოდებული ლოკდაუნები ავიტანოთ. იმიტომ ეს ავიტანეთ იმის ხარჯზე, რომ სახელმწიფო ვალით თუნდაც მთლიანი შთა პროდუქტის 51% და ეხლა ის 55-ზე მე ვფიქრობ, რომ 60-მდეც აბა, ხო? და ამას მე ვეღარ გააკეთებ მეორედ, ხო? ევროპის ქვეყნებს 19% აქვთ ეკონომიკური კლება დაპროგნოზებული და ამიტომ ეხა კიდე თუ ჩაიკეტებიან, ეს უფრო მეტი იქნება და შეუძლებელი იქნება. უკვე მართლა მივაღწევთ იმ ზღვარს, რომ ისიმდენად დამძიმდება სოციალური ფონი, მაინც სიკვდილიანობას გასდით, თუ ეხა შეიძლება აღზ 2-3% ატანად იყოს და ამ რაღაც ისეთი ჯამში არ გამოიწვიოს დიდი რადიკალური ცვლილებები, მითუმეტეს დიდარ ქვეყნებში, მაგრამ არა, რაღაც ზღვარზე ვართ და ამის იქეთ ბევრს გაკეთებს საშუალება აღარ გვექნება, თუმცა გვაქვს ის 2.5 მილიარდი ლარი, რაც წეღამ თქვით, უკვე მოზიდული და წელსვე იმედი ამას არ დახარჯავთ, ეს იქნება გარკვეული მცირე შოკის გადატანისთვის, ეს დაგეხმარება. მადლობა. ბოლო კითხვა მაგ ძალიან მოგდელდებით, თუ რა პარლამენტში რამე კორექტირება შეიძლება შევიდეს ან სტრუქტურაში ან ხარჯების განაწილებაში? არა, არ ველოდები, ეს არ მოხდარა არასდროს ბოლო წლებში და ეხლაც არ მოხდება. მადლობა. ბესო ნამჩავაძე, საერთაშორისო საქართველოს ეკონომისტი იყო, საქმიან დილას სტუმარი.